მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას მე ვარ აზორებალი, ხოლო დღეს ჩვენ ამ ვიდეოში გვექნება გათამაშება. დღევანდელი გათამაშება შეეხება იმათ, ვინც Plants vs Brainrots თამაშობს. თამაშდება ეს აგურის ტიპი, დამავიწყდა რა ქვია, მაგრამ ეს თამაშდება და ასევე Dragon Chameleon-ი. ასევე მეგობრებო, გვეყოლება ორი გამარჯვებული, ანუ თითო-თითოს გადაეცემა ან აგურის ტიპი, ან ქამელონი. ასევე თხონა იქნება, რომ ბოლომდე უყუროთ ამ ვიდეოს და მოусმინოთ წესებს, რადგანაც ზოგიერთმა წინა გათამაშებაზე წესებს არ მოусმინეს და რომ გავიდნენ მეორე ადგილას და ვერ მიიღეს პრიზი, გაუკვირდათ და ეწყინათ. ამიტომაც თხონა იქნება, რომ ბოლომდე უსმინოთ. ამიტომაც უსმინეთ გულიანად და მოდი დავიწყოთ წესების ახსნა, თუ გინდათ რომ მოიგოთ ეს ორი ბრეინროტები. პირველ რიგში მეგობრებო, უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი. ასევე უნდა შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. შემდეგ კი უნდა გამოიწეროთ ნუბის და ნიკმაქსის არხი, ორივეს ლინკი იქნება ჩემს აღწერაში. შემდეგ გადადიხართ ჩემ Roblox თამაშში, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. მაგ თამაშსაც ალაიქებთ და ბოლოს კომენტარებში წერთ თქვენ უზერს. გამარჯვებული გამოცხადდება პარასკევს და სანამ ვიდეოს დავდებ პოსტს და ვიტყვი, რომ ამა და ამა ადამიანმა გაიმარჯვა. ვინც ვერ მოიგებს, გული არ დაიწყიროთ, რადგანაც შემდეგ გათამაშებისთვის ვაპირებ, რომ გათამაშდეს 500 რობუქსი. დღეისათვის ეს იყო მეგობრებო, გისურვებთ სულ ყველას წარმატებებს, იმედია მოიგებთ ამ გათამაშებას. თქვენთან იყო რაზორებალი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.